თბილისში კიბერდანაშაულის ფაქტი გამოვლინდა, როგორც გამოძიებამ დაადგინა, დაკავებული 2013 წლის ოქტომბრიდან 2014 წლის მარტამდე ონლაინ კაზინო ლიდერბეთის მომხმარებლის სახელებს შემთხვევით ირჩევდა და პაროლის სხვადასხვა კომბინაციის შეყვანით მომხმარებლის ანგარიშზე უნებართვო ავტორიზაციას გადიოდა. ბრალდებულმა აღნიშნული მეთოდით ლიდერბეთის 411 მომხმარებლის ანგარიშზე შეაღწია უკანონოდ და 22 მომხმარებლის ანგარიშზე არსებულ თანხებს მართლსაწინააღმდეგოდ დაეუფლა. ბრალდებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს.